მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა რეზიუმე, სტუდიაში მუშაობს ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი. მივესალმებით ჩვენს რადიო მსმენელებს, ვინც გვისმენს FM 103-ზე, რადიო პალიტრის ეთერით და ასევე მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს, ვინც გვიყურებს ტელეკომპანია პალიტრა ნიუსის ეთერით. ასევე შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ Facebook-ზეც გვიყუროთ, პალიტრა ნიუსის გვერდს თუ მოძებნით და ასევე შეგიძლიათ ვიყუროთ YouTube-ზე თუ მოძებნით პალიტრა ნიუსის არხს. ირანში დაღუპულთა რიცხვი 1200-ს აჭარბებს ინფორმაციას Sky News-ი ირანულ მედიაზე დაყრდნობით ავრცელებს. ირანული საინფორმაციო სააგენტოს ცნობით აშშ ისრაელის მიერ 28 თებერვალს დაწყებული საჰაერო დარტყმების შედეგად 1230 ადამიანი დაიღუპა. ბოლო ინფორმაციით კონფლიქტის დაწყების შემდეგ ქუვეითში აშშ სამხედრო ბაზაზე ირანის იერიშის შედეგად 6 ამერიკელი სამხედრო მოსამსახურე დაიღუპა. ირანის მიერ განხორციელებული დარტყმების შედეგად ისრაელში 10 მშვიდობიანი მოქალაქეა დაღუპული. ასევე კონფლიქტის ესკალაციის ფონზე ახლო აღმოსავლეთის სხვა ქვეყნებში ათობით ადამიანი დაიღუპა. ლიბანის ჯანდაცვის სამინისტროს ცნობით ისრაელის იერიშებს 77 ადამიანი ემსხვერპლა. ერაყის ჯანდაცვის სამინისტროს განცხადებით სულ მცირედ 13 ადამიანია დაღუპული. ბოლო მონაცემებით ბაჰრეინში 1, ქუვეითში 3, ომანში 1, არაბთა გაერთიანებულ საამიროში 3, ხოლო სირიაში 4 ადამიანი დაიღუპა. აქვე შეგახსენებთ, რომ დღილით განხორციელდა თავდასხმა ნახიჩევანის აეროდრომზეც, რასაც აზერბაიჯანის მხრიდან მკაცრი რეაქცია მოჰყვა. ილჰამ ალიევი ამბობს, ირანმა ტერორისტული აქტი ჩაიდინა აზერბაიჯანის სახელმწიფოს წინააღმდეგ. მკაცრად გმობდა მახინჩი ტერორისტულ აქტს და მისმა ჩამდენებმა დაუყოვნებლივ უნდა აღონ პასუხია. თუმცა ირანი უარყოფს და ამბობს, რომ ნახიჩევანზე დრონებით თავდასხმა ჩვენი მხრიდან არ განხორციელებულაო. აბას არახჩი, ირანის საგარეო საქმეთა მინისტრი კი აცხადებს, აშშ ზღვაში ირანის სანაპიროებიდან 2000 მილის დაშორებით სიმხეცე ჩაიდინაო. დაწერა მან ინდოეთის საზღვაო ძალების სტუმარს ფრეგატ დენას, რომელსაც 30-მდე მეზღვაური გადახავდა, საერთაშორისო წყლებში გაფრთხილების გარეშე დაარტყეს. დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვები, აშშ წარედინანებს მის მიერ შექმნილ პრეცედენტს, აცხადებს ირანის საგარეო უწყების ხელმძღვანელი. ზურაბ ფარჯიანი არის ჩვენი სტუმარი, დიპლომატი. მივესალმებით მას, გამარჯობა ზურაბ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და რომ შევაჯამოთ დღეისთვის არსებული სიტუაცია ირანში, როგორ ფიქრობ, მიდის ეს ომი დასასრულისკენ თუ კიდევ დიდი ხანი გაგრძელდება შენი აზრით? მე ზოგადად ომების პროგნოზირება არის უმადური საქმე რა. წარმოვიდგინე მთელი ის ინფორმაციის მოცულობა რომ მქონდეს, რაც აქვს ახლა მარკო რუბიოს ან პიტერ ჰექსეტს. მაინც ვერ უპასუხებ ამ კითხვას. რამდენი ხანი გაგრძელდება დამოკიდებულია ორ მხარეზე, ხო? ან არა მარტო შეერთებულ შტატებსა და ისრაელზე, არამედ დამოკიდებულია ირანზეც, ხო? რამდენი ხანი გაუძლებს ირანის თავდაცვის და უსაფრთხოების სისტემა და რამდენი ხანი, თქვათ, ექნება შეერთებულ შტატებში შესაძლებლობა, რომ ეს საჰაერო იერიშები გააგრძელოს. ან შემდეგ რა განვითარებები მოყვება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პლუს პირობითად რო ავიღოთ, ახლა ისტორია რო გავიხსენოთ, არც თუ ის შორეული წარსული, ერაყის ორივე კამპანია ამერიკელებმა ჩაატარეს, მოდეს თქვა 5-იანზე პირობითად, ხო? ან ორივე ჯერ მოიპოვეს საჰაერო უპირატესობა სრული და გაანადგურეს სადამის არმია. პირველ უდაბნოს ქარიშხალითოს და შემდგომშიც, მაგრამ შეგვიძლია ახლა ვთქვათ, რომ ერაყის მეორე კამპანია ძალიან წარმატებული იყო შეერთებული შტატებისთვის, მე ამას ვერ ვიტყოდ, სინათლე ითქოს. იგივე ნაირად შეგვიძლია მეტნაკლებად ვიმუშაოთ ავღანის კამპანიაზეც, ხო? შესაბამისად რამის პროგნოზირება უმანდური საქმე. ამ ეტაპისთვის რა შეგვიძლია ამ ეტაპზე რომ ვისაუბროთ, რა ეტაპზე ვართ? ამ ეტაპზე მიაღწიეს პრაქტიკულად მიღწეულია საჰაერო უპირატესობა და ეგ არის რა, ნახე რა ვიღებთ პირობითად. ახლა ჩვენ ხო ვცდილობთ ობიექტურად გავაანალიზოთ ყველაფერი რაღაც სენტიმენტების გარეშე, ხო? ეგ ვინ მოგწონს, ვინ არ მოგწონს და აი რუსეთს რაც უნდოდა, რის მიღწევაც უნდოდა, ეგ ყველაფერი გამოვიდათ ამერიკელებს. იმიტომ რომ გაცილებით უკეთესად აღჭურვილი ტექნოლოგიები განვითარებული და ჭკვიანი რა არის კადრეს. მარიუპოლში პირველივე კვირას დაბომბეს სამშობიაროები და რავი რუსეთი ზელენსკის და სამთავრობო შენობების დაბომბვა და არასოდეს რუსეთმა ამ ომში ყველაფერი გააკეთა. ანუ არსოს ომის წინა კაცობრიობის ამ დანაშაული, რომელიც ამით არ გაუკეთებიათ. ასე რომ
ეგ არის აბსოლუტური სრული არის კარგი. თხოვესო, ანუ სალავევი ამბობდა რომ ჩვენ დასავლეთმა გთხოვა რომ ზელენსკიო არ მოკლათო დაჟინდა და მე რა მოიც ჩვენ რასაც თხოვდა ახლა თავად გააკეთეს. ანუ უყურე კაი ნუ მაწვადე გამოდის რა იცი რომ ესე იგი ყველაფერი სხვა დააიგნორეს დასავლეთის და მხოლოდ ამ თხოვნას გაუწიეს ანგარიში, ანუ წამოიწყეს ომი, რომლის ფრონტიც გადაჭიმული 1300 კილომეტრზე 10,000-ობით ადამიანი მოკლეს, თავიანთი მილიონზე მეტია დაღუპული, მაგრამ აქაც ხო ძალიან ბევრია და გაითვალისწინეს და ზელენსკი არ მოკლეს. აი თუ მეტი წამს რა, ეგ ესეთი ვარიანტია. ამის თუ იმეს ჯერა, გასაგებია ვიღაცა არსებობს ყოველთვის მოსახლეობის ნაწილი, რომელსაც ყველანაირი სისულელს დააჯერებს, მაგრამ ეს ძალიან ზედმეტია რა. რუსებმა ზელენსკი არ გაიმეტეს და არ მოკლეს. არ ქონდათ შესაძლებლობა და ვერც ზელენსკი მოკლეს, ვერც ვერავინ რა პრინციპში. ანუ იმ ტოპ პრიორიტეტებიდან, ტოპ სამიზნეებიდან, რომელიც დოდათ ალბათ რომ მოეკლო. ხო, ნუ პირველი ეტაპი კი არის წარმატებული, თქვა, ხო, თუ გადახედავ ამერიკის მხრიდან ან ისრაელის მხრიდან შეაფასებ ამას, მაგრამ თუ ეს ომი ესე გაიწელა, მე შეიძლება ხო, უკვე არის ამერიკაში ბევრი კრიტიკა თვითონ შეგიძლიათ. ტრამპის ამ გადაწყვეტილებას და მე კიდევ უფრო მეტი და მეტი იქნება, ხო. კი, ბუნებრივია, რომ შედეგი რა დადგება საბოლოოდ. ეს მე რამდენია, მე აი მაგაშია საქმე ზუსტად რომ ეს ომის დაწყების შესაძლო გადაწყვეტილება ხო ბუნებრივია, ისედაც არ ქონდა მაღალი მოწონების რეიტინგი ტრამპს სიმართლე ითქვას, გამოკითხვას თუ გადახედავ და ეს ომიც ბუნებრივია კრიტიკას მოუმატებს, ხო? მოუმატებს საკუთარი მხარდამჭერების შიგნით პირველ რიგში. დემოკრატები გასაგებია რომ გააკრიტიკებდნენ, მაგრამ თუ პირობითად ერთ კვირაში შეწყდა ეს ყველაფერი, სხვა სურათი გვექნება. თუ ეს ყველაფერი რაღაც 2-3 თვე გაგრძელდა, სხვა სურათი გვექნება და უბრალოდ ისევ და ისევ რითიც დავიწყე იმას გავიმეორებ რომ რაც უნდა ინფორმაცია ეხლა გქონდეს ორი მხარეა რა. ანუ შენ დამოკიდებული ხარ იმაზე ირანის მხრიდან რა პასუხი იქნება, ხო? ჯერჯერობით უმისამართო შეტევებია ირანის მხრიდან და ისიც კი არ ვიცით პირობითად აი არაქში არის აი ჩვეულებრივი, მოდი ასე ვთქვათ, სპიკერია, ხო, მაგრამ რეალურად გაწყვეტილებს ვინ იღებს. ქვეყანაში, რომლის გაწყვეტილების მიღების ცენტრიც იყო ხამენეი და ხამენეი დღეს ცოცხალი აღარ არის. ხო, მაგრამ ფაქტია არ ჩამოიშალა. არ ჩამოიშალა, ფაქტია დიდი ხანია არ მიმდინარეობს ეს კამპანიაც, ხო, ფაქტია რომ ჯერჯერობით ხდება რაღაც პირველადი და მეორადი სამიზნეების განადგურება და ეს ამდენ ხანს გასტანს არ ვიცი. პირობითად ყოველდი ზიანი რაც ხა შეერთებულ შტატებს მიადგა სამი თვითმფრინავი დაკარგეს და ქუეითმა ჩამოაგდო მეგობრული ცეცხლით და ნუ სამწუხაროდ 6 ადამიანი გარდაეცვალათ რაკეტის დარტყმის შედეგად თუ არ ვთქვი ქუეითშივე რა. ხო და ეხა 4 დღიანი კამპანიისთვის ანუ ბუნებრივია ნებისმიერ ადამიანის სიგუნით ტრაგედია, მაგრამ 4 დღიანი და მასშტაბური სამხედრო კამპანიისთვის, მაგრამ ანუ რისი მიღწევა შეიძლება, საბოლოოდ რა შედეგი შეიძლება დადგეს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლების რეჟიმის შესვლა ასე შეიძლება არც გამოვიდეს. შეიძლება არც გამოვიდეს, მაგრამ შენ ხა ვენესუელა გაიხსენე. ვენესუელაში რა შეიცვალა? პირობითად რა ვიყოთ. ნუ ხო. მადურო აღარ არის, მაგრამ დელსი როდრიგესიც არის, მისი ძმაც არის. დიოსტადო კაბელოც არის და პადრინო ლოპესიც არის, ხო? პირობითად ვამბობ რა. ანუ შეიძლება დიდად არაფერი შეიცვალა, მაგრამ რაღაცები შეიცვალა. მაგალითად ვენესუელის ნავთობი, ნუ პრაქტიკულად ამერიკის სანქციით გადის. ხო? ასევე პოლიტპატიმრები გამოვიდნენ და რეალურად ვენესუელაში პოლიტიკური ცხოვრება დაბრუნდება. ანუ ის მოთხოვნები, რაც ამერიკას ჰქონდა, ეგ მოთხოვნები შესრულდა, ხო? ამ ჭრილში რო შევხედოთ რა, აუცილებლად შეიძლება არც არის ამერიკის რაღაც საბოლოო მიზანი. რეჟიმის ცვლილება და პლუს ხო შეიძლება რამდენიმე მიზანი იყოს, ხო? ანუ პირობითად რა ვიყოთ მაქსიმალისტური მიზნები და მინიმალისტური მიზნები რა, რაღაც პროგრამა მინიმუმი, პროგრამა მაქსიმუმი რა და პროგრამა მინიმუმიც უბრალოდ ძალიან დიდი იქნება, ან პროგრამა მინიმუმი შეიძლება იყოს ძალიან ირანის ბალისტიკური ამბიციების, სარაკეტო ამბიციების ჩამოშლა, ბირთვული ამბიციების გაქრობა, ან წინა წელს რაც იყო, ახლა იმთავითვე ცხადი იყო, მე რა ბრო იგივე ფორდოს ობიექტის თქვა ერთი დაბომბვა რეალურ შედეგებს ალბათ არ მოიტანდა, ხო, მაგრამ ინტენსიური დაბომბვები და ესეთი ინტენსიური საჰაერო კამპანია შეიძლება მინიმუმ ის მოახდინოს, რომ ირანის ბირთვული პროგრამა წლებით, ასე ვთქვათ, დაიხიოს უკან.
რა პლუს ხო, ანუ ეგ იქნება ბევრი რაღაც ის შედეგი რისთვისაც ღირდა ვთქვათ ასეთ თავდასხმა. ამერიკელებისთვის და ისრაელისთვის ისრაელისთვის საერთოდ ეს ეგზისტენციალური საფრთხეა, ხო? ანუ ისრაელს არის სიკვდილის ამბავი. ეს რეჟიმიც არის, ხო, რომელიც ირანში არის. თლიანად. აი უყურე, ბუნებრივია ეს რეჟიმი, ასაც არ იყო ისრაელის მიმართ, მეგობრული, ეს რეჟიმი თუ რამეზე იდგა სიკვდილი ამერიკას და სიკვდილი ისრაელს ლოზუნგზე, ხო? მაგრამ წარმოიდგინე შენი სამკვდრო საერთაშორისო მტერი, ანუ მტერთან ისრაელს დიდი ბრალი ამაში არ იყო. სიმართლე ითქვას რა, ანუ თვითონ აიათოლების რეჟიმის გაცხადებული მიზანია, რომ აი ისრაელი ჩვენ მტერი და ასე შემდეგ. ხო და ეხლა წარმოიდგინე, რომ ბირთვული ირანი და არაბირთვული ირანი, ხო, რომელი გირჩევნია? პირობითად შენ ვთქვათ ისრაელში დაიწყოს. ნუ დღეს არ არის ხვალ ისევ დაიწყოს, შეიძლება ეს ესე წლები გრძელდება. არა, ეგ ხო ეგრეთ არ არის, ანუ მთელი ტექნოლოგიური პროცესია ეს. მაგრამ ვიცი რომ ხო, რთული პროცესია, მაგრამ წლების მერე კიდე იგივე პრობლემის წინაშე აღმოჩნდებით. გასაგებია, შენ ხო იკითხე, რომ აი რაღაც რა შეიძლება მოვიდა? მე გეუბნები რომ მინიმალისტური მიზანი შეიძლება რა იყოს და მაქსიმალისტური მიზანი. ხო, მაქსიმალისტური მიზანი ბუნებრივია იქნება რომ თლიანად თქვათ აიათოლების რეჟიმი მოიშალოს, თლიანად უარი თქვას ბირთვულ ამბიციებზე და ასე შემდეგ, მაგრამ ეგ არის ზუსტად სხვაობა რომ რეალურ ცხოვრებაში ის რაც შენ გინდა, ისი მიღწევაც გინდა ომში და რასაც საბოლოოდ იღებ, ძალიან განსხვავდება ერთმანეთისაგან. რა, ანუ შენ შეიძლება ერთი რაღაცა გინდოდეს, მაგრამ სულ სხვა შედეგი მიიღო რა და დარწმუნებული ვარ რომ ამერიკელებსაც და ისრაელსაც აქვს მაქსიმალისტური ამბიციები, მაგრამ არის რაღაც მინიმალური ზღვარი რა შემთხვევაში ჩათვლიან ალბათ რომ მიზნებს მიაღწიეს. ხო, თუ ვთქვათ ეს პროგრამა გაჩერდა. მაგრამ ბევრი ნუ ყველაფერი თუ დაბომბეს, რაც ამ პროგრამის წარმატებით განხორციელებას ხელს უშლის, რა. ხო, გიორგი, უბრალოდ მოლოდინები შეიქმნა, ხო, მაღალი თავიდანვე. და ეს მოლოდინები, ხო, ამდენად მე უპასუხებს ამ პროგრამის გაჩერება ამ მოლოდინებს ხოლოდ, ეგ მეორე საკითხია. ეს მოლოდინებიც ხო სუბიექტური რამეა, მე რა. ანუ აიათოლა რომ მოკლეს პირველივე დღე შეიქმნა მოლოდინი, რომ მორჩიო აი ამთავრებს ახლა ამერიკა. მე შემიძლია ხოლმე ჩემ თავზე ვილაპარაკო. მე არავის არც შენ გიქმნი, არც საკუთარ თავს უქმნი არარეალისტურ მოლოდინებს, ხო? ან რაღაც რასაც ფიქრობ, იმას წერ რავი და ვამბობ და ფიქრობ რომ პირველივე დღეს მოლოდინო რეჟიმი ჩამოიშლებოდა, ზედმეტად ოპტიმისტური იყო და მომიტევოს ყველამ არა სისულელია, ასევე ზედმეტად ოპტიმისტურია ამ რეჟიმის ადვილად ჩამოშლის მოლოდინი, ასე ორი კვირის პერსპექტივაში. პირობითად რა იყო. რაც უნდა თვეებიც გაგრძელდეს, ხო? ანუ შეიძლება აი ეს უკვე ანუ თუ ეს კამპანია ერთი თვე და მეტი გაგრძელდა, აი გაცილებით მეტ რესურსს მოითხოვს, მათ შორის პოლიტიკოს ტრამპისგანაც და უკვე ქვეყნის შიგნით ამდენად დიდი მხარდაჭერა იქნება, მაგაზე ვერაფერს ვერ გეტყვი, იდეაში ერთი თვე 40 დღე პირობითად ტრამპის ადმინისტრაციისთვის, ну ესეთი რა რეალისტურია რომ გაკაჩონ. პირობითად გაკაჩონში გასგულის ხო რომ ქვეყნის შიგნითაც თქვა უკმაყოფილება იმდან არ გაიზარდოს და წნეხი არ იყოს და ქვეყნის გარეთაც და შეიძლება 3 თვე და მეტი ეგ არა დღეს მედის რაღაც ნაწილი წერდა რომ 100 დღეს განიხილავენ და შეიძლება უფრო მეტს და ასე შემდეგ. ეს უკვე ნიშნავს რომ ამის შემოდგომამდე შეიძლება მიაღწიოს ამბავი. აი ისევ და ისევ რა გააჩნია როგორც წავა მე რა არ განსხვავება დღევანდელი 21 საუკუნის 2026 წელს რა განსხვავებს პირობითად 1726 წლისაგან, ხო? 1726 წელს ინფორმაცია იყო პრობლემა. ინფორმაციის მოპოვება იყო პრობლემა. დღეს უამრავი ინფორმაცია გაქვს. რა დღეს პირობითად მე და შენ რა ინფორმაციაც ეხლა გვაქვს დაახლოებით იმდენივე ინფორმაცია აქვს ამერიკის თავდაცვის მინისტრს. პირობითად ამბობ, იმიტომ რომ ხო გასაგებია ის შენზე გაცილებით უფრო მალე იღებს ინფორმაციას, მაგრამ საბოლოოდ ანუ 1-2 დღის დაგვიანებით შენც მეტნაკლებად იგივე ინფორმაციას იღებ მთელი ამ გაჟონვებით, მასმედიაში გავრცელებით და ასე შემდეგ. ანუ შენ პრობლემა არ აქვს ინფორმაციის მიღების. შენ პრობლემა არის ამ ინფორმაციის გამოხშირვა და ანალიზი. და ეს ანალიზი თან არ უნდა იყოს რაღაც ზედმეტად ოპტიმისტური რა, ზედმეტად სუბიექტური. ადამიანს თუ გინდა რომ აი ირანის რეჟიმი დაემხოს, ეს არ ნიშნავს რომ მაინც უნდა თქვა და დაწერო რომ აი დაემხობა, იმიტომ რომ ხამენეი მოკვდა. რა გაძლევს საფუძველს ვიფიქრო რომ მარტო ხამენეი იყო ცენტრალური ფიგურა, რაზეა საუბარი, მაგრამ მარტო ხამენეის სიკვდილი მოკლავდა ირანის რეჟიმს, ანუ
რევოლუციის გუშაკთა გვარდიას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ზედმეტ ოპტიმისტური მოლოდინი იქნება. ხო, ნუ საქართველოში იყო ხო ესე რაღაც რა ვიღაცებსგან გაუხარდათ ეს ამბავი, ვიღაცები პირიქით ამონათებენ განსაკუთრებით ხა სახელმწიფო მედიაში შემხვდა რომ ხალხს ამონათებენ რომ რატო გაგიხარდათ ხამემიის ყურადღება და აქაც რაღაც ორნაწილად გაიყო. სახელმწიფო მედია და ეს სახელმწიფო მედია და თქო ქოცნების პროპაგანდისტები ნურავის მოგვამონათებენ, მაგრამ ჯერ ქართველ ხალხი შეიცოდონ ესე ვთქვათ რა და მეერე დაიწყონ უკვე აიათოლა ხამენეის შეცოდება და დამონათება და ასე შემდეგ რა. აი ჩვენთვის რა მნიშვნელობა აქვს იქ თუნდაც რეჟიმის შეცვლას და რა იცვლება ამით და რეალურად მე რომ ვთქვათ საქართველოს დღეს რა ვითარებაში ხდება ამ კონფლიქტს. რა ვითარებაში რა მხრივ ან თუ ჩვენ თავდაცვით და უსაფრთხოების შეზღუდვები საუბარი. ხო აგერ ხა ჩვენს მეზობლად ჩამოვარდა უკვე ნახეჭევანში. აი რა გითხრა მტერს და ავდარს ჩვენ არა ქრისტეს არა ვართ მზად ჩვენ არა ვართ მზად თოვლისა და წვიმისთვის მე რა შენ გინდა რომ სერიოზულად სხვა რამე გიპასუხო ან რამდენად მზად იქნება ქვეყანა რომლის უსაფრთხოების უფროსიც ქართული ოცნების ბრალდებით ანუ გენპროკურატურა ხომათია ერთმა თურქმა მენეჯერმა მოისყიდა $1 მილიონ და მეორე თავდაცვის მინისტრი რომელიც 3 წელი იყო თავდაცვის მინისტრი აგერგვიძის კორუფციის ბრალდებით ერთადერთი ტენდერი გამოიძიეს თან ერთადერთი ტენდერი არ ვიცი ბურჭულაძე სიტყვებით რა ვთქვა რა ბათინგს ვესვით ალბათ ან ყოველგვარი აი ირონიის და სარკაზმის გარეშე დარწმუნებული ვარ რომ ქვეყანაში რომელიც თოვლს და წვიმას ვერ უმკლავდება კატასტროფული მდგომარეობა გვექნება თავდაცვა და უსაფრთხოების მხრივ ბოლოს რა შეერაღება შევისყიდეთ ანუ რა გაგიგია ბოლოს რომ საქართველოს დღეს შევხვდარ უკვე უცხოურ საიტებზე გავრცელებული მე Facebook-ზე ვერმა გადმოაზიარა რომ რეგიონში არა რეგიონში ერთადერთი ქვეყანა ვართ, რომელსაც არ აქვს ბალისტიკური რაკეტები. ანუ აღუჩა რომ სომხეთსაც აქვს, აზერბაიჯანსაც აქვს, აი ყაზახეთსაც აქვს, თურქეთს აქვს და აქვს რუსეთს აქვს, არ ვიცი ისრაელს. ანუ აი მთელ ამ რეგიონში ეს რუკაზე ერთადერთი ქვეყანა ვართ ეს მონიშნული, ხო რომელსაც არ აქვს. ბამოდი ბალისტიკურს შევეშვათ რა ხდება ჩვენ საწინააღმდეგო თავდაცვაში. ანუ რა რაკეტები გვაქვს სიტყვაზე რა დრო გვაქვს თუ არა რამე ან პირობითად რო ავიღოთ ცხინვალში უკვე აქვთ დრონებით ან ოპტიკურ-ბოჭკოვანი დრონები რომლებიც რომელსაც ვერ ჩაახშობ ელექტრონული ბრძოლის საშუალებებით და ამ ოპტიკურ-ბოჭკოვანი დრონებით ნუ პრაქტიკულად ახლა ავტობანზე არაფერს არ ვამბობ ნახევარი ქართლია დაფარული რა ჩვენ რა გვაქვს რას ვაკეთებთ პირობითად ვიღაცას რომ მოეპრიანოს აი თავში რომ მოუვიდეს რო დათვრეს ვიღაც რუსი აი რა ხდება მაგ დროს რა ანუ ისევ და ისევ რა მე რა ვსაუბრობ მაგრამ თვალსაწვიმას ვერ უმკლავდებიან და აი რა იმედი გაქვს სამაგეროთ ბიძინა ივანიშვილის ბრძნული პოლიტიკა გვიცავს ეგ არის ასე ვთქვათ ქართული ოცნების თავარი ნარატივი ხო რა იცით რომ ეს პოლიტიკა კი არ გვიცავს რუსეთს ქონდა უბრალოდ სხვა მიზნები ამ წლების განმავლობაში რუსეთი 2014 წლიდან მთლიანად ორიენტირებული არის უკრაინას 2008 წლის ომის მერე ნაციონალური მოძრაობა 4 წელი იყო ეგრე ხელისუფლებაში და რავი არ უომიათ არც მანამდე და არც მერე ხო ეხა ის რომ ბიძინა ივანიშვილის გონებული პოლიტიკა გვიცავს ეგ არის ყველაზე დიდი შეცდომა რომელიც შეგვიძლია დაუშვათ მაგრამ ნუ ვიცი ახლა ეს ხალხი ეს ფიქრობს და რა გინდა რომ ხო, ნუ ეს ხალხი ფიქრობს, რომ ნუ თუნდაც ახლა ის განცხადება რაც იყო. ან რომც გვიცავდეს, აი პირობითად რომც გვიცავდეს, აი ერთად დაბალანსებული პრინციპში აი რომც გვიცავდეს დაუშვათ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკა ეს ჩვენ ხელს გვიშლის, რომ თავდაცვითი შეერაღებები ვიყიდოთ და გავაუმჯობესოთ და საერთაშორისო თავდაცვა გქონდა ეს აი პირობითად რომაული ნათქვამია ჯერ კიდევ რომ გინდა მშვიდობა ემზადე ომის ეს ხო არ ნიშნავს რომ გავარდე სადღაც ხვალა მოღებული ან რა გიშლის რომ თავდაცვის საშუალებები შეიშყიდო და რა გიშლის რომ კორუფციონერი ტიპი არ ყავდეს მინისტრად 3 წლის განმავლობაში გუშინ გაიგეს ამის კორუფცია პირობითად თუ მანამდეც რა მდგომარეობა იყო კიდე ხა დაუწყო ხო
ხო, ამაზე არის სწორედ საუბარი, რომ საქართველოს ხელისუფლება ფაქტობრივად აი მიზან მიმართულად უარს ამბობს. ეს ეთყობა ამ თავდაცვის შეძენაზე, ეთყობა ესეც არის რაღაც რუსეთის არ გაღიზიანების, არ ვიცი, პოლიტიკის ნაწილი, რომ არაფერი არ ვიყიდოთ შეერაღება, რომ რუსეთმა რამე არ იფიქროს, მაგრამ ეხლა ან მეორე მიდგომა არის, რომ ნუ რა აზრი აქვს რამე იყიდო, რუსეთი მაინც დიდია და ვერ მოეროვიდა, ჯობია ხო ხა დაუწე, მაგრამ აღმოჩნდა რომ მარტო რუსეთი არ არის ხო რეგიონში საფრთხე, ხა მართლა დრონი რო შემოფრინდეს და რაღაც სხვა რამე, ხო იმასთან გამკლავების საშუალება არ აქვს შემთხვევით რომ შემოფრინდეს. ალვაფარაკობ ხა გამიზულადუნე ბაქო ჯეიხანს ესროლოს ან ამერიკის საელჩოს ესროლოს ან რა ვიცი. რამეს ხო. კი ბატონო, ნუ სამწუხაროდ სულათია, მაგრამ რა გინდა რომ გითხრა? რის გინდა რომ განუგეშვა? მართლა ვერ ხვდები. მე მინდა რომ ბიზნეს პოლიტიკას შემიფასო, რომელიც ამ შემთხვევაში არის ორიენტირებული იმაზე, რომ აი ჩვენ თუ ვიქნებით წყნარად და ხმას არ ამოვიღებთ. საერთოდ ეს ყველანაირ რაღაც გუმბათს, და რაღაცებს ყველაფერს ჯობია. შესაბამისად ვიქნებით ესე და ბალახზე დაბლა და წყალზე ასე ვთქვათ, ჩუმად და შესაბამისად ყველაფერი გადაივლის ჩვენ თავს და ამიტომ არის ბირზინა ზენი პოლიტიკოსი. აი, ისევ და ისევ. კი ბატონო, ზენი პოლიტიკოსი, ასე შემდეგ და შემდეგ. ეს რატომ გამორიცხავს ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემის გამართვას? ანუ აი პირობითად კარგი ამინდია დაუშვათ და ბატონი ბიზნეს დამსახურებაა მზიანი ამინდი. ეს რატომ გამორიცხავს სახლის გადახურვას? იქნებ მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიმართულებიდან არ მოდის წვიმა და თავსხმა ამ პატარა ქვეყანაში. ან რავი, ისტორიულად მარტო ერთი მტერი ყავდა თუ რა, ან ზოგადად ომებს აქვთ ის თვისება, რომ მოულოდნელად ჩდებიან ძალიან ხშირად და ვერც კი მიხვდები რომელი მხრიდან წამოვიდა და რატო წამოვიდა, ხო? პირობით რა ძველ ისტორიაში თუ გადავიჭერ, მონღოლებს არავინ არ ელოდა საერთოდ. არც ხვარაზმიანობდა, არც საქართველო, არც არავინ, რაღაც სტეპში გაჩნდნენ და მორჩნენ. დღევანდელ თანამედროვე მსოფლიოში, როდესაც მართლა მომის ყველას ეუბნება ტაილანდი, კამბოჯას და ავღანეთი, პაკისტანს. აი, რატო არ უნდა ქონდეს გამართული ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემა ეგ ამიხსენი? კი ბატონო, იყოს მის დამსახურება. პირობითად, რას გიშლის ეს ხელს? რა? რავი, აი როგორ აღიხსნა? სახში მოგ გაფორმებული დავუშვოთ იარაღი. ხო? იმიტომ კი არა მაქვს ეს იარაღი გაფორმებული, რომ ვაიმე და სადმე გავვარდები და ასე შემდეგ. არა, იმიტომ მაქვს რომ რაღაცა უბედურება რომ მოხდეს, ხო? ჯობია გქონდეს, როცა დაგჭირდება, ვიდრე არ გქონდეს. ეს არის და ეს. ხო, ლოგიკურია თითქოს, რასაც ამბობ. ხო, ჩემთვის ლოგიკურია, გასაგებია, ვიღაცისთვის ლოგიკურია, გასაგებია, მაგრამ ქართული ოცნების ამორჩევლისთვის ცოტა რთული აღმოჩნდა ამის გაგება. რთული აღმოჩნდა იმის გაგება, რომ ჩვენ ანუ მეორე მხრივ შეხედო ერთი ის რომ არ არსებობს პასუხი კითხვაზე, რატო არ უნდა შეიარაღდე. თუ მეტეს ეხა რეგიონში არის თავდასხმით შეიარაღებას. აი, პირობითად რა, ჰაერსაწინააღმდეგო იყიდე და რა, აი ტანკსაწინააღმდეგო იყიდე. და მაგასაც ჯანდაბას რუსი არ გავაღეზიანო. ხო, აი სიტყვაზე. ცოტა ჯაველინები კი მოგწეს ამერიკელებმა თავის დროზე, მაგრამ ხო, ის არ ვიცი ხა რამდენად გვეყოფა. ანუ რეგიონში ხა იგივე სხვას რო თავიდან ამბო რუსეთს ხა აზერბაიჯანი აი სომხეთიც კი შენზე უფრო ძლიერი ქვეყანაა. შედარებას არ შეიძლება. შენზე უფრო ძლიერი. შედარებას არ შეიძლება. შემთხვევით არ მოვიტანე ეს რუკა, ხო მართლა არ მეგონა ხა სომხეთსაც თუ ქონდა და აზერბაიჯანს მაგ გიგაინალიშვილი მაგ აზიარა ეს რუკა ხა ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ექსპერტია შეიარაღების, რომ საქართველოს ვართ ერთადერთი ქვეყანა რაკეტებისგან თავისუფალი ქვეყანა ყოფილად ერთადერთი. ხო და ნუ შეიძლება ასე პოზიტიურადაც შეხედო ამ ყველაფერს. ბოლოს შევაჯამოთ ხა. შეხედავ პოზიტიურად მე და ვერ შეხედავ. უბრალოდ ისე და ეს არის ხელისუფლება, რომელიც ვერც ქალაქის და ვერც ქვეყნის დონეზე წვიმა და თოლს ვერ უმკლავდება და ესაა დიაგნოზი. კი ბატონო, რომ შევაჯამოთ საბოლოო ჯამში ხა რეგიონში სიტუაცია, წეგანაც კითხე ამის შესახებ. თუ ირანში შეიცვალა რეჟიმი, რას ცვლის ეს ჩვენთვის საქართველოს და რატო არის მნიშვნელოვანი ჩვენთვისაც, რომ იქ იყოს, რა ვიცი, პროამერიკული რეჟიმი, დემოკრატია იყოს, არ ვიცი, იყოს სხვა რეჟიმი ვიდრე დღეს არის. კაი. პირველი ნიშნავენია რომ ყოველს გვახსოვდეს რომ ეს არის თუ და თუ ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში თუ შეიცვალა. ხო? რომც არ შეიცვალოს მინიმუმ აი მე სულ კითხვა მიჩნდება. ხახო რაში გინდათ ბირთვული ირანი მეზობლად? აი მინიმუმი პროგრამა, მინიმუმი ის მაინც თუ იქნა მიღწეული რომ ბირთვული პროგრამა არ ქონდა ირანს და
სიტყვაზე ჩვენ გარანტია გქონდა ყველას, ხო, რომ ირანს არ ექნება ბირთვული იარაღი, ეს იქნება ძალიან კარგი. იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ამ ომმაც აჩვენა რა, ყველა მხარეს დასცხეს და სად რა მიფრინავს ირანიდან, არავინ არის თან თავად უარყოფენ, ხო? გარდა იმისა, თუ რა შინაგანად რა ხასიათის და რა ბუნების ხელისუფლებაცაა, ამის გარდა აი რა გინდათ ხალხმა, ქართველებო ბირთვული ირანი, იმიტომ რომ ბირთვული ირანს აუცილებლად მოყოლა ბირთვული საუდის არაბეთი, ბირთვული ეგვიპტე, ბირთვული თურქეთი, ბირთვული ყატარიც კი შეიძლება მიყვეს საბოლოო ჯამში და აი რა გინდათ სამეზობლოში ამდენი ბირთვული სახელმწიფო, ბირთვული რუსეთი არ ყოფნით და აი რაში უნდა უნდოდეს ქართულს და საქართველოს მოსახლეობას ეს მეორე ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ითქვას რომ ძალიან ხშირად ხდება ამის დაიგნორება რა ან ისრაელი არის ჩვენთან მეგობრული სახელმწიფო მათ შორის ქართული ოცნების ხელისუფლებისადმიც ძალიან მეგობრული არიან ან ვიზიტები იქეთ ვიზიტები აქეთ და შემდეგ მაგრამ ამას შევეშვათ დაუბრუნდეთ თქვა ებრაელი და ქართველი ხალხის ურთიერთობას ისტორიულად კარგი ურთიერთობა უამრავი ქართველი ებრაელი და უამრავი არაებრაელი ქართველი რომელიც ისრაელში არის და იქიდან აქეთ აგზავნის თქვა ლუკმა პურის ფულს და ასე შემდეგ. პლუს უამრავი ებრაელი ტურისტი რომელთა რაოდენობაც ახლა მეიჭვება რომ ირანულ ტურისტებზე ნაკლები იყოს. ბიჭო, რა გინდათ რომ ქვეყანას რომელიც ისრაელის განადგურებას ლამობს და ეს ოფიციალურად აქვს გაცხადებული ეს ის კი არა რაღაც მალავენ, მაგრამ აი ჩვენ გავიგეთ და ღიად ამბობენ. რა გინდათ რომ ესეთ ქვეყანას ჰქონდეს ბირთვული იარაღი? ანუ ეს არის ჩემი მინიმუმი, რაც უნდა უნდოდეს ცივილიზებულ სამყაროს. და დანარჩენის რეჟიმის ცვლილება ეს იმდენად მაქსიმალისტური და შეიძლება შორსმომავალი რაღაცა აღმოჩნდეს, რომ მართლა არც კი მინდა რომ ამაზე ვიმჩვეულ, თორე ხო ბუნებრივია თუ ირანის ხელისუფლება აიათოლების ნაცვლად იქნება გაცილებით უფრო ცივილური და დემოკრატიული და ამავდროულად ეს ძალიან მარტივი პასუხია, ხო, ეგარ, ხო? ხო. რა შენს მეზობლად იყოს დემოკრატიული რეჟიმი გირჩევნია, ვიდრე იყოს ესეთი რომელიც დრონებს ისვრის იმისამართო. რუსეთს რაც მეტ ნაკლები მოკავშირე ეყოლება, ესეც შენთვის. არა, ეგეც ბუნებრივია, ხო? და ისევ და ისევ ამ როლდა ამასაც აუცილებლად აღნიშნავ, რომ რაც გააკეთეს, ხო ტიპებმა, ანუ ყველა არაბულ ქვეყანას ესროლეს უმისამართოდ ირგვლივ. თურქეთს და აზერბაიჯანს გადაწყვეტა, თუ იყო რამე შანსი რაღაც აი ისლამური რაღაც კონსენსუსი და ირანის ხარდაჭერა და ასე შემდეგ, ისედაც ნუ შიიტები მაინც სექტასავით აღიქმებიან, მაგრამ თუ რამე კონსენსუსის შანსი იყო, ყველაფერი მოსპეს. რა და რა ესეთი გიჟი ვისად უნდა რა გასაგებია, მადლობა დიდი განაცემის სტუმრობაში. ზურაბ ფარჯიანი იყო ჩვენი სტუმარი, დიპლომატი. დაგვალოდეთ რეკლამის შემდეგ შიდა პოლიტიკაზე ვისაუბრებთ. ივან სამუშია, ლელო ძლიერი საქართველოს წევრი შემოგვიერთდება. მაშასე ჩვენ დავბრუნდით ეთერში და როგორც გითხარით, ჩვენი შემდეგი სტუმარია ლევან სამუშია, ლელო ძლიერი საქართველოსთვის წევრი. მოგესალმებით ლევან. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ნუ გუშინ ოცნებამ კიდევ ერთი ორი საკანონმდებლო პაკეტი მიიღო შემზღუდველი, რომლის თავარი ნაწილი არის, რომ ფაქტობრივად არაღიარების გამო შეიძლება დაისაჯოს ადამიანი. დღეს კაია კალასიც კი გამოეხმაურა ამ ამბავს, წავიკითხავ, ამ კანონების მიღება უკიდურესად სამწუხაროა ამის შესახებ. ევროკავშირის უმაღლესად წარმოადგენელმა საგარეო საქმეთა უსაფრთხოების საკითხებში კაია კალასმა ევროსკოპს განუცხადა. ამ კანონების მიღება უკიდურესად სამწუხაროა და აჩვენებს, რომ ქართული ოცნების მთავრობა ევროკავშირში გაწევრიანების კუთხის სწორი მიმართულებით არ მიდის. შევახსენებთ, გუშინ საქართველოს პარლამენტმა გრანტებთან და პოლიტიკურ აქტივობასთან დაკავშირებით კანონის გამკაცრებას მესამე მოსმენი მხარი დაუჭირა. დამტკიცებული ცვლილებები, მათ შორის ხელისუფლების ლეგიტიმაციას არაღიარების გზავნილ საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი, რომლის გათვალისწინებით გრანტების მიღებასთან, ასევე პოლიტიკურ საქმიანობასთან და პოლიტიკურ აქტივობასთან დაკავშირებით წესები და საკანონმდებლო ნორმები კიდევ უფრო მკაცრდება პარლამენტმა მესამე მოსმენით მიიღო. ამის პარალელურად ოპოზიციის ფლანგზე შეიქმნა ერთობა თუმცა სამწუხაროდ ყველა იქ არ არის, ეს არ არის ყველას ერთობა, მაგალითად არ ახართ თქვენ ლელო. ამ ორ თემას მინდა რომ შევეხოთ ძირითადად გადაცემაში, დავიწყოთ აი ამ ახალი ასე ვთქვათ, ახალი აღარ არის კანონი დიდი ხანია გვიანონსებდნენ, უბრალოდ ახლა მიიღეს. მოგესალმებით, გვესალმები მაყურებელს, მადლობა მოწვევისათვის. დიახ, იქ თქვენ მრავალფეროვნება ჩამოასახელეთ, ეგრეთ წოდებული ამ შემთხვევაში
სამართლებრივს ვერ დავარქვევ, ეს არის პირდაპირ დევნა საქართველოს მოქალაქეების, რომ მათ არ შეუძლიათ სხვადასხვა აქტივობები, ან ერთ შემთხვევაში თურმე რიგ ადამიანებს საქართველოს მოქალაქეებს და ალბათ არის ესეთი ბევრი ადამიანი, რომ პოლიტიკური პარტიის წევრობასაც უკრძალავენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე რა როგორ გონიათ ახლა მოდით ეს ზოგადად რო შევაფასოთ, ეს თაიგული ამ შემთხვევაში ამ სამართლებრივი მარაზმისა, რაც ხელისუფლებამ შემოგთავაზა, როგორ გონიათ ახლა ეს არის კარგი ცხოვრებიდან, მათი კარგი ცხოვრებიდან გამომდინარე? ეს არ არის მათი კარგი. კანონი რომელსაც ქვია მაღიარე. ხო და აქ ძალიან ბევრი კომპონენტია, სხვადასხვა არის. ანუ სადაც ჩახედავ, ხო, სადაც ჩახედავ, ყველგან არის ანტიდემოკრატიული ქმედებები. რასაც ჩახედავ, რასაც ნახავ, რასაც გაანალიზებ და ამას ბუნებრივია, აქ ფიქრი არის და ჩვენც უნდა ვიფიქროთ, ჩვენი პარტიას ფიქრობთ სამართლებრივად, რომ ეს საკონსტიტუციო სასამართლოების ადამიანთა უფლებათა სასამართლო და ასე სამართლებრივი ბრძოლა ამასთან დაკავშირებით და სამართლებრივი სიტუაცია ამასთან დაკავშირებით. ჩვენ ალბათ შემდგომ გადავალთ იმ კიდევ სანქციებზე, რა სანქციებსაც და მე სანქციებს უწესებ, რასაც ხელისუფალი საქართველოს მოქალაქეებს და საქართველოს უწესებს, კონკრეტულ მოქალაქეებს სხვადასხვა აგზავდებთან დაკავშირებით და ეს არის თუნდაც აი უკვე შედის ცვლილებები ამ შემთხვევაში და საქართველოს მოქალაქეებს ეუბნებიან, მე რა ჩვენ გვეუბნებიან, რომ დაუშვათ 6 წლის შემდგომ ავტომობილს ვერ შემოიყვან. წარმოიდგინეთ. ანუ ყველა კუთხით საქართველოს მოქალაქეებზე მიმდინარეობს ზეწოლა და რეპრესიები, სხვა მეტი არაფერი არ. ანუ 6 წლის ზევით ავტომობილს ვერ შემოიყვან. ახსნა ამას არა აქვს მე რა. იმიტომ მეორე უყურეთ, საქართველოს მოქალაქეებს ეუბნებიან რომ აი დავუშვათ კახეთში გლეხს ეუბნებიან რომ საწარმოო მიზნით ახლა უკვე ვენახსო, როდესაც ეს შევა ძალაშიო, ვენახსო ვერ გააშენებო საწარმოო მიზნითო. ანუ იმითან რომ სარგებელი მოიპოვო თუო ნებართვა არ გვექნაო კონკრეტული სამსახურებში. რა არის მე რა ეს? თუ არა რეპრესიები და ამ შემთხვევაში ზეწოლა და სანქცირება საქართველოს მოქალაქეების. ანუ თავისუფალი ნების გამოხატვაზე ამ შემთხვევაში განხორციელება. ანუ თვითონ ადამიანს ეს კანონით კონსტიტუციით მინიჭებული უფლების ფეხბეჭ გათელოა, ხო? რას ეუბნები ხა კახელგლეხს ეუბნები? ან იმერეთში, ან ქართლში, ან სადაც მოდი საწარმოო მიზნით მოყავთ ამ შემთხვევაში და აშენებენ, უпростоრო და მოშენება მიმდინარეობს ვენახეს რომ ახალ ვენახს ვერ გააშენებ თუ ნებართვა არ გეკნა ჩვენი ბატონო ან ვიღაცა პირების ან სამსახურის ნებართვა არ გეკნა აი ამ ვენახეს გაშენებაზე. მეტიც მე რა განათლების რეფორმასო ეს განათლების რეფორმა კი არა ჩემი შეფასებით და ჩვენი შეფასებით ეს არის განათლების ნუ არ ვიცი ქვეშ გათელვა და კვლევა ბაბა რა არის ხო ამასთან დაკავშირებით როდესაც ეს მთელი თაიგული შემოაქვს და არ დაგავიწყდეთ უკვე დასაცინი გაქვთ ხალხო დასაცინია ეს ყველაფერი რომ თურმე არქეოლოგია ოღონდ რა არქეოლოგიაზეა საუბარი კოსმოსის არქეოლოგია უნდა შეასწავლონ ხალხს და ასტროარქეოლოგია ერთი წუთი საერთოდ რაზე ფიქრობენებს თქვათ მაშინ რომ ფიქრობენ რომ ასტროარქეოლოგია შესაძლებელი იყო ფიქრობდნენ ასე ვთქვათ შეესწავლათ ადამიანებისათვის და უცხო პლანეტელებთან სამეთყველო ენა ხო სადამდე მივიდა მე რა ეს ყველაფერი ხო ხედავთ არა ამ ქვეყანაში ამ დროს საქართველოს მოქალაქეები ქვეყანას ტოვებენ რატო ტოვებენ გადიან რომ სარჩოსაბადებელი ნახონ რომ შემოსავლის წყარო არა სამაგეროდ ხელისუფლება გეტყვით ფასების გაიაფება ხო ფასების გაიაფება კომისია არის შექმნილი პარლამენტში და ყოველ დღე ჩაუხრელად მუშაობენ მე რა ფასების გაიაფება კარგი კითხვაა მე რა ფასების გაიაფებაზე თუ გუშინაც იყოს ხრომა აი ერთი მაინტერესებს საქართველოს მოქალაქეებს ახლა მაყურებლებს ვკითხოთ რა გაიაფთა უბრალოდ რა გაიაფთა მაგვითხრა რომ კვერცხი გაიაფთა 3%-ით მე ხო რა გაიაფთა და გაუძვირდა თუ არა ცხოვრება ეს გვითხრან უბრალოდ გაუძვირდა თუ არა ცხოვრება აი მაგალითისათვის მე რა აი ახლა სახელმწიფო სერვისებზე რომ არის ხო საუბარი აი მაგალითისათვის რა ქვია საწვავი ჭირდება თუ რა ჭირდება ესეთი რომ გააძვირეს ამ შემთხვევაში მომსახურება აი პასპორტის აღებაზე როგორც ვიცი 50%-ით არის გაძვირებული ბჭო პირადობის მოწმობის აღება გაძვირდა ქორწინების რეგისტრაცია გაძვირდა საერთოდ
თანხა არ უნდა იყოს ამასთან დაკავშირებით, როდესაც ყველამ ვიცი თუ როგორი სიტუაციაა, რომ შობადობასა და სიმტილიანობასთან დაკავშირებით თანაფარდობა როგორია, ბიზნესის რეგისტრაცია, გაძვირება. აი ამებს რა, აი აქ რა არის, აქ რასთან არის დაკავშირებული, რამე დისტრიბუციაა საჭირო, შემოტანა ჭირდება ამას თუ რა ჭირდება, რასთან დაკავშირებით ხდება ამათი გაძვირება, იმიტომ რომ ყოველდღიურად საქართველოს მოქალაქეებს ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს გვიძვირებენ ყველაფერს და აი რაც კი შესაძლებელია. მე თქვენ გითხარით ახლა ის რეპრესიული ამ შემთხვევაში ნორმები რაც შემოდის რომ თუმე ვენახი ვერ უნდა გააშენო ნებართვის გარეშე საწარმოო მიზნით და ვერ უნდა გაყიდო ანუ ამ შემთხვევაში და იქ 6 წელზევით ავტომანქანა არ უნდა ვერ უნდა შემოიყვანო. მე რა რისთვის არსებობს ტექნიკური დათვალიერება და ტექნიკური დათვალიერების ცენტრები ეს ვინმე ახსნას მაშინ ხო გავდივართ ჩვეულებრივად არის წუნი მიდიხარ ამ წუთს ამ შემთხვევაში ასწორე მაშინ რისთვის არსებობს აი რა აზრი აქვს ხალხმა გითხარით მაშინ რისთვის რომ საქართველოს მოქალაქეებს რა შემოსავალი აქვს რომ სალონებიდან ახალი მანქანები გამოიყვანო თუ რაზე არის მინიშნება რომ ის რა ქვია რუსული ჯართები უნდა იყიდონ თუ რაზეა ხო რაზეა მინიშნება საერთოდ აი ვინმე ახსნას ვინმე საერთოდ ახსნა მოუძებოს ამ ყველაფერს თუ ჩემი ავტომობილი ან თქვენია ჩვენი მოქალაქეების ავტომობილი ამ შემთხვევაში 6 ის რა ქვია აკმაყოფილებს ყველანაირ მოთხოვნებს და მე იმის მომხრე ვარ რომ გარემოს დაცვითი იქნება უსაფრთხოებითი იქნება თუ რაც იქნება ყველა ნორმები უნდა იქნას დაკმაყოფილებული პირველ რიგში კი ეს უნდა იყოს დაკმაყოფილებული და თუ აკმაყოფილებს შენ რას უგზავავ ამ ადამიანს? აი რას უგზავავ ამ ადამიანს, რომ ყავდეს ამ შემთხვევაში და შემოიყვანოს 6 წელზევით პლუს ავტომობილი, რომელიც შესაძლებლობაც აქვს უფრო, რომ უფრო ეს ხო ფუფუნების შესაძლებლობა არ არის. ეს ხო აუცილებელი შესაძლებლობაა. ავიღოთ თუნდაც ბიზნესი, სოფლებში იქნება, ქალაქში იქნება ადამიანები, რომლებიც მცირე მეწარმეობით არიან დაკავებულები და ჭირდებათ ავტომობილები, ხო? იმათ რას ეუბნები? რას ეუბნები იმ ადამიანებს, რომ ვერ რომელიც საარსებო წყარო ავტომობილი რას ეუბნები, რომ ვერ შემოიყვანოს უნდა ავტომობილი და ვერ უნდა წარმოოს ამ შემთხვევაში თავისი ბიზნესი და ვერ უნდა იყიდოს? აი ესეთ სიტუაცია ქვეყანაში აი მას აკეთებენ ყოველდღიურად. აი ეს არის შემიძლია გითხრა. კი ბატონო, და ამის საბჭოით რას აკეთებს ოპოზიცია? ერთი ფლანგი გაერთიანდა და თითქოს იყო ეს მოთხოვნა, რომ აი გაერთიანდით, რადგან რაღაც ალტერნატივა დაფიქსირდეს. ხალხში ეს მოთხოვნა არის, რომ ხალხი კითხულობს ქუჩაში, რომ კარგი, აი ბიძინა და ქართულს არ მოგწონს, მაგრამ გითხარით ვის მიცეთ ხმა, აქეთ ვინ არის? ანუ ადამიანებს უნდა დაინახონ ალტერნატივა. და ამ აქეთკენ გადადგმული გზა იყო ესე გაერთიანება, მაგრამ ლელო არსამობს ამ გაერთიანებაში შესვლაზე. პირველ რიგში როგორ აპირებთ აი ამ ალტერნატივის შექმნას? აინტერესებს. ჩვენ ალტერნატივასთან დაკავშირებით, რასაც ქვია, ოპოზიციურ ფლანგზე ალტერნატივასთან დაკავშირებით, იცით რომ ლელო არის დამოუკიდებელი ძლიერი პოლიტიკური ძალა, რომელიც დამოუკიდებლად და ძლიერად ამ შემთხვევაში ძლიერდება, ხოლო კონსოლიდირება იქ გარკვეული ოპოზიციური ძალების რაც შეიქმნა ეს ბუნებრივია მათი გადასაწყვეტია პირველ რიგში უნდა ითქვას რომ ეს გარკვეულწილადაც ორგანულიც არის მათი სოფხედველობრივი თავიანთი ამ შემთხვევაში წარმომავლობიდან გამომდინარე და ასე შემდგომ და წარმატებებს უსურვებს თავიანთი გადასაწყვეტია და თვითონ გადაწყვეტეს ეს ყველაფერი ამ შემთხვევაში ბუნებრივია ხოლო ლელო ძლიერი საქართველო კოალიცია ლელო ძლიერი საქართველო ბუნებრივია დამოუკიდებლად აგრძელებს ამ შემთხვევაში მუშაობას საქართველოს მოქალაქეებთან ჩვენი მთავარი ამოსავალი წერტილი არის ახალი საპარლამენტო არჩევნები და ბრძოლა ამ ახალი საპარლამენტო არჩევნებისათვის თუ მერაბ თანხwebdriver არ იქნება დაუშვათ ლელოს ხედვებთან ლელოს მიმართულებასთან ხო ჩვენ გარკვეულწილად რაღაცა კონსულტაციების საუბრის პრობლემა არავისთან არ გქონია და არავისთან არ იქნება თუ თანხwebdriver იქნება არა ზოგადად საუბრის ხოლო გაერთიანებას რაც შეეხება ალტერნატივა როგორ უნდა შეიქმნას სხვაგვარად თქვენი აზრით მე რა და მივალ იქამდე დაკავშირებით და მივალ თავარი რა არის მე რა ამომრჩეველს არჩევის უფლება არ უნდა წავართვა და მრავალფეროვნება არ უნდა წავართვათ ოპოზიციურ პოლიტიკურ ველზე ამ შემთხვევაში ეს იყო 2024-ში და ერთი დავასრულებ ეს გაყალბების რესურსი ვერ გადაილახა ამით და მაგებს ლაპარაკობ ძალიან სწორი იყო და სწორია ზოგადად, როდესაც ამომრჩეველს არ უნდა წაართვა, ჩვენ ამას ასე ვუყურებთ, მრავალფეროვნებისა და არჩევის შესაძლებლობა არ უნდა წაართვა. აი ეს არის უმთავრესი, ხო და აქედან გამომდინარე ჩვენ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, ეს გადაწყვეტილება მიგვაჩნია სწორად, ამასთან დაკავშირებით ჩვენ ვიმსჯელეთ, მსჯელობა გქონდა და შემიძლია გითხრათ, რომ პოლიციის საბჭოზე ამასთან დაკავშირებით გქონდა მსჯელობა და
არც კი ყოფილა განსხვავებული აზრი ამასთან დაკავშირებით, ჩვენ ეს გადაწყვეტილება ისე მივიღეთ კონკრეტულ სიტუაციასთან დაკავშირებით. ჩვენ ვართ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების გვერდით და ვიქნებით მუდამ. ვიბრძოლებთ ყველა კანონიერი სამართლიანი სამართლებრივი მეთოდით, რაც შესაძლებელი იქნება. ხო, თუმცა, ანუ საბოლოო ჯამში, აი მაგალითად, გახარიას პოზიცია გასაგებია მისი ამბობა, რომ იქ ნაცები არიან და ნაცების გვერდით არ დავდგებით, ჩვენ სულ სხვა გზა გვაქვს, ქუჩის ბრძოლა ჩვენ არ ვაღიარებთ, პარლამენტს და ეთანხმებით თუ არ ეთანხმებით, რაღაც გასაგებია რა გზით მიდიან. თქვენ რა გზით მიდიხართ ანუ? ვიკითხარით ჩვენ ყველა კანონიერი სამართლიანი სამართლებრივი ბრძოლის კონსტიტუციური გზა რაც არსებობს, ბუნებრივია ჩვენ ყველა გზას ამ შემთხვევაში განვიხილავთ ყველა სამართლიან კანონიერ კონსტიტუციური ბრძოლის გზას. ამ ქვეყანაში ჩვენი ვამბობთ, რომ ერთადერთი და უალტერნატივო შესაძლებლობა არსებობს ხელისუფლების ცვალებადობის და ცვლილების ეს არის არჩევნები. ხელისუფლება უნდა შეიცვალოს მხოლოდ არჩევნებით. ჩვენ გვჯერა საქართველოს მოქალაქეების, რომ შესაძლებელია ამ შემთხვევაში და ჩვენ ვიბრძვით ამ ყველაფრისათვის. ხო, მაგრამ აი ამ ალიანსთან დაკავშირებით თქვენთან პრობლემა არის, რომ იქ ნაციონალური მოძრაობა არის, თქვა სხვა ნაციონალური მოძრაობიდან წარმოშობილი პარტიები არის. ეს იყო მთავარი დაბრკოლება? ჩვენ მე რა გითხარით რაც არის ამასთან დაკავშირებით. ის არის ბუნებრივი ერთობა თქვა და ეს არის ბუნებრივია, მათ აქვს საერთო წარსული ახლა ეს გასაგებია, ეს არის ბუნებრივი ერთობა. დავასრულე ვინმეს კი არ ვკიცხავ ამ შემთხვევაში, არც ერთ შემთხვევაში ყოველას თავიანთი ამ შემთხვევაში გზაა, კაცო. მაგრამ მე ვლაპარაკობ ამ შემთხვევაში, რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი გზა, ჩვენ ვართ დამოუკიდებელი პოლიტიკური ძალა, ჩვენ ვართ ამ შემთხვევაში, როდესაც შევიქონა ლელო ძლიერი საქართველოს მის მერე არის ალტერნატივა ამ შემთხვევაში და ალტერნატიული პოლიტიკური დამოუკიდებელი ძალა ოპოზიციაში, რომელსაც აქვს თავისი განვითარების საკმაოდ საინტერესო წარსული და ამ ხას მიყვებით ბუნებრივია. ჩვენ და ვართ ესეც ეს არის და ეს შემიძლია გითხრათ. არავის თავს არ ვესხმით, დავასრულო. არავის ჩვენ თავს არ ვესხმით და არც არასდროს თავს არ დავსხმევართ არავის. მინდა შეგახსენოთ, როდესაც ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება მიგვეღო თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობა, ყველამ კარგად ვნახეთ, რომ როგორი თავდასხმა მოდიოდა და ჩვენი მთავარი ხაზი იყო, რომ ჩვენ არასდროს არ ვიქნებით ოპოზიციის ოპოზიცია ამ შემთხვევაში და ჩვენი მთავარი ხაზი იყო, რომ ჩვენ სამიზნე გვქონდა გასწორებული და ჩვენ არასდროს არ ვიქნებით ოპოზიციის ოპოზიცია ამ შემთხვევაში, ჩვენი მთავარი სამიზნე არის, რაც ამასთან დაკავშირებით არაერთჯერ მოგახსენეთ და გითხარით ჩვენ მაგრამ სტრატეგია რა ამ ადამიანების სტრატეგია გასაგებია. ისინი ამბობენ, რომ ისეთი პარტიები ვართ, ასეთი პარტიები ვართ, უნდა გავერთიანდეთ, შევქმნათ ერთიანი ძლიერი ალტერნატივა, იმიტომ რომ ხალხი ითხოვს, დასავლეთიც ითხოვს, რომ ერთ ძალას დაელაპარაკოს, ერთიანი პოზიციით ელაპარაკოს აქ ოპოზიცია და შესაბამისად მათი მიზანი არის, რომ რაღაცა ეს პროტესტი გააფართოვონ. უახლოესი მიზანი რაც არის და ერთიანად თქვათ მოუწოდონ ხალხს ქუჩაში გამოსვლა პროტესტი გაფართოებისას. თქვენ რომელ პროცესში იქნებით? გახარია პარლამენტში მუშაობს. აი ესენი ქუჩაში აპირებენ მუშაობას. თქვენ სად რომელ პროცესში ხართ? ან თქვენი გეგმა რა არის მაშინ? ეს დამოუკიდებელი გზა რა არის? ან როგორ აპირებთ, რომ ხელისუფლებას შეაცვლევინოთ საარჩევნო გარემო, გამოაშვებინოთ პატიმრები, დრაკონული კანონები უკან წააღებინოთ. როგორ ამის სტრატეგია როგორია? ყველა კანონიერი კონსტიტუციური მეთოდი რაც კი არსებობს. ანუ კონკრეტული გეგმა თუ კონკრეტულია მაგასთან დაკავშირებით, კონკრეტული არის, რასაც პოლიტიკური პარტია უნდა ხვდებოდეს და აკეთებდეს შეხვედრა ამ ორჩევნებთან, რომელიც გვაქვს და ყოველდღიურად გვექნება და აი ახლა მომავალ კვირაშიც დაგეგმილი გვაქვს, როგორც აღმოსავლეთში, ისე დასავლეთში. ჩვენ გვაქვს ჩვენი პარტიული ხაზი, პარტიის გაძლიერება საქმეებს უკან ამ კანონებს ხა. ეს ამას ჭირდება არჩევნები, არჩევნებამდე თუ არ წაიღოს უკან ასეთ პროცესში არჩევნებში შესვლას რა აზრია? ამას თავარი რა არის, ამას გეუბნებით. ამას ჭირდება არჩევნები და არჩევნებზე გამარჯვება ჭირდება და ამას ჭირდება არა არჩევნების როგორც ასეთის ამ შემთხვევაში ცუდად წარმოჩენა და არა ბრძოლაზე უარის თქმათ. მე ვლაპარაკობ დავასრულებ, მე ვლაპარაკობ. შენ შეიძლება კონდეს სხვა წარმოდგენა და კონდა. არა, გეკითხე. კონდა დავასრულებ. არჩევნები როგორ გარემოში? ამას არა აქვს. უნდა მივახცოთ ყველაფერს იმისათვის, რომ მაქსიმალურად სამართლიან გარემოში იყოს არჩევნები. მაქსიმალურად სამართლიან. ამას ეკითხებ, როგორ ზონა ამისთვის საჭირო ყველა საერთოდ
საერთაშორისო ასპარეზი იქნება, შიდა ასპარეზი იქნება. ამასთან დაკავშირებით გითხარით ყველა კანონი და კონსტიტუციური მეთოდი. კონკრეტული ახლა მე რო დაგიწეროთ დღეს თქვენ რაღაცა რეცეპტი და რეცეპტი გამოგიწეროთ, ეს ხო არასწორი იქნება. მე გითხარით ყველა წარმოდგენა ამორჩეულს ასთავაზოთ. ანუ ამორჩეული გეუბნებათ რომ მე რო არჩევნებზე მოვიდე. სხვა რა ვინმე არ თქვენი ამორჩეულის დიდი ნაწილი არ გამოკუათ ხო ამ ადგილობრივ არჩევნებში. იმიტომ რომ აზრი ვერ დაინახა. არა, ერთი წუთი კარგი კითხვა. კარგი კითხვა. ამ ამორჩეულს რა ასთავაზობთ? აზრი ვერ დაინახა, მე რა აზრი ვერ დაინახა. ჯერ ერთი ნახეთ პროცენტული მაჩვენებელი, ჯერ ერთი საპარლამენტოს და თვითმმართველობას ნუ შევადარებთ ერთმანეთს, მეორეს ნახეთ პროცენტული მაჩვენებელი ჩვენი თვითმმართველობის წინა და ახლანდელი თვითმმართველობის, მაგრამ მე გეტყვით, კი, ბოიკოტის იდეამ საბოლოოდ გაიმარჯვა. მაგრამ გამარჯვებული ვინ გამოვიდა საბოლოოდ მე რა მომყარ დავასრულებია მე მესმის შეიძლება ბოიკოტის მომხრე იყავი ან არ იყავი მაგას მნიშვნელობა არ აქვს და შეიძლება ახლა მხარე იყო გარკვეულწილად მაგრამ არა კითხებს გისვამ ლევან კი არა მესმის მაგრამ დამასრულებია თქვა ბოიკოტის იდეამ რო გაიმარჯვა საბოლოოდ ამ ყველაფრით ვინ გამოვიდა გამარჯვებული გამოვიდა თუ არა ქართული ოცნება ერთუცოდ დამასრულებით გამოვიდა თუ არა ქართული ოცნება გამარჯვებული და ამასთან დაკავშირებით საუბრობ ჩვენი სტრატეგია არ არის არ იყო და არასდროს არ იქნება ოპოზიციაზე თავდასხმა ოპოზიციის ოპოზიციაში ყოფნა ჩვენ ყოველთვის გვაქვს სამიზნე გასწორებული მერაბ და ჩვენ ვიბრძვით ყველა კანონი და კონსტიტუციური მეთოდით ამას გეუბნები და ერთი კონკრეტული უნივერსალური რაღაცა ამ შემთხვევაში მალამო არ არსებობს აი ამაზე არის საუბარი და მთავარი არის რომ საზოგადოებაში ამ შემთხვევაში ნიჰილიზმი არ უნდა დავთესოთ მთავარი არის რომ ჩვენ ერთმანეთს არ უნდა ვებრძოლოთ და ჩვენ ამას ყოველთვის ვაკეთებთ და გავაკეთებთ მაგრამ თუ მეთანხმებით აბა მე ხალხი თუ გეკითხება თქვენი ამორჩეველი რომ არჩევნებზე რომ ჩვენ ამორჩევს არჩევნებს აქვს აზრი ჩვენ ამას ვეუბნებით გარემოში ყოველ შემთხვევაში ყოველთვის ვეუბნებით ყველა შემთხვევაში ვეუბნებით რომ აზრი აქვს ჩვენ ვიბრძვით დავასრულოთ ჩვენ ვიბრძოლებთ და ვიბრძოდით და ყოველთვის ვიბრძვით პოლიტიკური ტყვეების, პოლიტიკური პატიმრების გასათავისუფლებად, ხო? ამასთან დაკავშირებით, აი რა საკეთებთ სიტყვა ეს არის. ხო, კონკრეტულად მითხარით რა უნდა გაგვეკეთებია, მაშინ, აი ხართ ოპონენტი, რა უნდა გაგვეკეთებია და რა არ გავაკეთეთ ჩვენ. ან სხვა პოლიტიკურმა ძალებმა, მითხარით. აი, ან შენ ხარ მე რა პოლიტიკაში და არიან არ წარმოიდგინე. ხარ პოლიტიკაში თქვა, წარმოიდგინე და არიან პოლიტიკური პატიმრები. რაც მე ვერ გავაკეთე, იმას შევას გააკეთე. ნახე სხვა რამეს გეკითხები. ამ ალიანსი მოგწონს თუ არ მოგწონს, ამბობს რომ ჩვენ ერთადერთად ვხედავთ იმაში, რომ გავაძლიეროთ ერთი, ასე ვთქვათ, ქუჩის პროტესტი და მეორე გავაძლიეროთ ზეწოლა დასავლეთთან საუბარი ერთიანი ძალით ველაპარაკოთ, იქნა გაძლიერდეს სანქციები და ამ ორი ზეწოლით შიგნიდან და გარედან ვაიზროთ ხელისუფლებას შეცვალოს ეს დრაკონული კანონი და გაუშვეს პატიმრები. ამ საქმეში თქვენ მათთან ერთად არ ხართ, ხო როგორც ვთქვით? თუ ხართ, მაშინ არა ვარ, მე რა. ჩვენ მომისმენთ ქუჩის პროტესტი ერთი წუთი, მე რა. რაც კი ერთი წუთი, მათ რაღაც გეგმა აქვს, ეს გეგმა იმუშავებს თუ არ ვიცი. ხო, მაგაზია საუბარი. ეს არის პოლიტიკური გაერთიანება, პარტიების პარტიების ამ შემთხვევაში გაერთიანება, გარკვეული ოპოზიციური პარტიების გაერთიანება. მე გეუბნებით რომ აქეთ არის სხვა სიმძიმის ცენტრი. ეს არის ლელო ძლიერი საქართველო, რომლის მიზანი არის ამ შემთხვევაში სამართლიანი საარჩევნო გარემო, რომლის მიზანი არის პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება და რომლის მიზანი არის ქართული ოცნების დამარცხება. მითხარით რაში არის წინააღმდეგობა, რაში ვარ წინააღმდეგ ჩვენ ერთი წუთი. თქვენ მეუბნებით რომ გინდა თუ არა ერთი წუთი. თქვენ გეუბნებით რომ გინდა თუ არა ერთი წუთი. დამასრულე რატომ არ ახართ იქ ერთადო და მე გეუბნებით რომ ხა ზეთი და წყალი ხშირად ვერ ერევა ერთმანეთს. მე გეუბნები იმათ რომ რაღაც გეგმა დადესკო რაღაც აი ასე უნდა ვიმუშაოთ. მე რა თქვენი გეგმა რა არის? ერთი წუთი. ჩვენი გეგმაც რაც არის ამას გეუბნები ჩვენი გეგმა არის პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება ხო და მიზანიც არის და გეგმაც არის და ამასთან დაკავშირებით და სხვა რამეა მიზანი და არა დამასრულებია მე რა ხო და ამისთვის ამისთვის ვიბრძვით ამას გეუბნებით ჩვენ ამისთვის ვიბრძვით კონკრეტულად ამას გეუბნები და ამის მისაღწევად ვიბრძვით აი ეს არის თავი კარგი მადლობა ლევან სამუშია ლელო ძლიერი საქართველოს წევრი იყო ჩვენი სტუმარი ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა მე გეშუქებთ ხომ და ხვალ შვიდის ნახევარზე შევხვდებით ერთმანეთს